რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი. საღამო მშვიდობის, ბატონ დავით. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველი კითხვა მაქვს ხალბატონ თავდაცვის მინისტრთან დაკავშირებით თქვენს თანაპარტიებთან. რაიმე ცვლილებები ხომ არ არის ან რაიმე ხომ არ ხდება მის თავს? და ეს მან ვერ მოახერხა მოსვლა და ეს შევიტყვეთ 20 წუთით ადრე, როდესაც ორი დღის წინ მქონდა ამ საკითხზე მიღწეული შეთანხმება. თქვენ რა იცით? ამის გარკვევა და დაზუსტება მე მგონი თქვენ შეგიძლიათ, როგორც თქვა ხალბატონმა ბაგდან თინახედაშვილს არჩევია მედიასთან მიცემული პირობის გარკვევა. მეტყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი რა. მე შემიძლია გითხრათ, რომ თინახედაშვილი მონაწილეობს დღეს დაწყებულ კონფერენციაში, რომელიც ყოველად გრძელდება საქართველოში, მიმდინარეობს სოფლიოს ლიბერალური ინტერნაციონალის ბიუროს და საბჭოს სხდომა, კონფერენცია, უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო ღონისძიება არის საქართველოში. სამწუხაროდ მედიის ყურადღება მაინდამაინც იქეთა არ არის. საოკუპაციო ხაზთან მზადდებოდა ეს ხალხი. ამ გაერთიანებაში ძალიან ბევრი ქვეყნის ხელისუფლების და ოპოზიციის ლიდერები არიან და ისინი დღეს საქართველოში არიან. პარლამენტის თავმჯდომარემ მიიღო ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ისე გაიარა ამან მედიაში თითქოს რაიმე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არ ყოფილა. ამასთანავე დღეს უმნიშვნელოვანესი შეხვედრა იყო ბრიუსელში, სადაც ასევე ვიზა ლიბერალიზაციის საკითხებთან დაკავშირებით საქართველო და ჩვენთან ერთად უკრაინა, კოსოვო, თურქეთი ვიზა ლიბერალიზაციას როდის, როგორ, რა ფორმით მიიღებს და გადაწყვეტილების, მისაღები გადაწყვეტილების შეჩერების გამარტივებაზე მსჯელობს ევროკავშირის ცალკეული ქვეყნები. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმედი გვაქვს და დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება, რომ საქართველო ამ პროცესით არ დაზარალდება. ანუ საერთაშორისო აქტივობა. ჩვენ ამ საკითხზე დიდი სიამოვნებით მოუსმენთ მეორე ბლოკში ქალბატონ წინას, ბატონ დავით სამხარულო, რომ ეს ინტერვიუ არ შედგება. ხო, დანარჩენი გაიწვევა. საერთო კანონმდებლობას რო დაუბრუნდეთ, ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი, რა პერსპექტივა აქვს მას? არის თუ არა შესაძლებელი, რომ მოხდეს ხმების მობილიზება და მართლაც არჩევნებამდე შედგეს ეს კონსენსუსი პოლიტიკურ ძალებს შორის და როგორც თქვენ ბრძანეთ, სამართლიანი საარჩევნო სისტემა მიიღოს საქართველომ ამ არჩევნებისთვის? სწორია, გეთანხმებით, გერმანულ მოდელზე მსჯელობა ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საშინაო საკითხია. Ну, ამასთანავე პრობლემები გვაქვს, ბუნებრივია, საოკუპაციო ხაზთან დასავლეთშიც და აღმოსავლეთშიც. მოგეხსენებათ, მოხდა კვლელობა ხურჩაში, დასავლეთ საქართველოში, რუსეთის საოკუპაციო ხაზთან. ასევე გატაცებული არიან ადამიანები ცინვალის რეგიონში, ასე რომ მნიშვნელოვანი დაძაბულობა არის და როგორც ჩანს, თავდაცვის მინისტრის ვერ მოცლა შესაძლოა იყოს ამ თემებთანაც დაკავშირებული, იმიტომ რომ დაძაბულობა არის ამ თვალსაჩინო, გატაცებულია ხალხი და მკვლელობაც მოხდა. დანარჩენს თავად გიპასუხებ. გითხარით კიდევ, რომ მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები სწორედ საერთაშორისო ლიბერალ ინტერნაციონალის ხელმძღვანელებთან ერთად. ეხლა სამთავრობო ცვლილებებთან საქმე არ გვაქვს, ხო ბატონო დავით? ბატონო, სამთავრობო ცვლილებებთან საქმე არ გვაქვს ამ შემთხვევაში? არა, ну, კარგი, ახლა ეში შვიჯერ დავთვალ კითხვა, შვიჯერ გიპასუხებ. რესპუბლიკური პარტია 27 მარტს გამოქვეყნებულ განცხადებაში შავი თეთრზე წერს, მას მე ბევრჯერ ვადასტურებ, ცვლილებები იქნება, ჩვენი მინისტრები იქნებიან მთავრობაში მანამ, სანამ ამას საჭირო ჩათვლის რესპუბლიკური პარტია და ჩვენი მინისტრები ერთი მხრივ, ან თუ პრემიერი მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ აღარ უნდა ჩვენს მინისტრებთან თანამშრომლობა ახლავე. პრემიერს გამოცხადებული აქვს, რომ ის აპირებს ჩვენს მინისტრებთან მჭიდრო თანამშრომლობას. მან პირდაპირ თქვა, რომ ვარშავის სამიტზე ძალიან კარგი და სასარგებლო იქნება, რომ საქართველოს წარმოადგენდეს თავდაცვის მინისტრი თინახიდაშვილი. ჯერჯერობით აეს ვითარება, ვარშავის სამიტი მოგეხსენებათ, არის ივლისის პირველ დახევაში. დანარჩენი ვნახოთ ვითარება რა, როგორ განვითარდება. ეხლა რაც შეეხება იმ თემას, რაზეც საუბარი იქნება დღეს ეთერში, გერმანული მოდელი. ჩვენ მივიღეთ ვითარება, როდესაც საქართველოს პარლამენტმა ვერ შეძლო იმ პაკეტის რეალიზება, რაც დავით უსუფაშვილმა რესპუბლიკელებმა შევთავაზეთ შარშამ. ჩვენ ვარაუდობდით, რა კი არ არის თანხმობა პარტია ქართული ოცნების მხრიდან
2016 წელსვე რეგიონულ პროპორციული სისტემის შემოღებისა, ამიტომ მიგვეღო პაკეტი, რომ ეს ამ მოწვევის პარლამენტი მიიღებდა საკონსტიტუციო ცნობას 2016 წლის შემდგომი არჩევნები, რომ უკვე უნდა ჩატარებულიყო რეგიონულ პროპორციული სისტემით და გაუმჯობესებული შეძლების დაგვარად 50%-იანი ბარიერით არსებული სისტემით ჩატარებულიყო ახლანდელი ოქტომბრის არჩევნები. პირველი მეორე ნაწილი მიღებულია, დაწერილია დროში რეგიონულ პროპორციული სისტემის აი კანონ პროექტები, როგორც იქნა მივიდა კენჭისყრამდე, როგორც ოპოზიციის კანონ პროექტი, რომლის გასვლის ალბათობა ძალიან დაბალია, ქართული ოსმენა მას ხარს არ უჭერს და სამი მოსმენით, სამთვიანი ინტერვალით ორ სესიაზე, ახლა და შემდეგ კიდე სექტემბერში ძალიან სათუო გახდა საკონსტიტუციო ცვლილება ჩვენს მიერ ინიცირებული, რომელიც 2016 წლის შემდეგ მაინც მოქცევდა რეგიონულ პროპორციულ სისტემას. ამიტომ ამ ვითარებაში რესპუბლიკელებმა გავითვალისწინეთ იმის შესაძლებლობა, რომ ახალ პოლიტიკურ რეალობაში იქნებ მოხერხდეს 76 ხმით, 113 არ ჭირდება, კონსტიტუციური ცვლილება არ ჭირდება, სწორედ 76 ხმით შევცვალოთ საარჩევნო კომისია. რეალურია თუ არა ამ ხმების მობილიზება? ეს იქნებ, გახდება თუ არა მართლაც? იმ ფონზე, როდესაც 20%-ს აღარ აქვს უმრავლესობა. იმ დეპუტატთა სავარაუდოდ დეპუტატთა რაოდენობა 76-დან მიაღწევს 76-ს, თუ ვერ მიაღწევს, ცოტა მეტი იქნება თუ ცოტა ნაკლები. ეს არის პროცესი, მაგრამ ჩვენ რა ძალიან მოტივირებული. ბატონ დავით, გძანეთ, რომ შოქშია ქართული ოცნება, ისე ეშინია, რომ მართლაც ეს ცვლილებები განხორციელდება. არ ვარაუდობთ, რომ მობილიზებული იქნება ოცნება, რომ არ დაუშვას აი ამ ხმების შეგროვება? ნუ ისინი მაქსიმალურად ეცდებიან, რომ არ დაუშვას. მე ცოტა წინა ისტორიასაც გეტყვით. თქვენთან ეთერში არის, როგორც ვიცი, მამუკა კაცკაძე, მას რა თქმა უნდა ძალიან კარგად ახსოვს, რომ 2011 წლის გაზაფხულზე, როცა დავინახეთ, რომ რეგიონულ პროპორციულ სისტემას მაშინდელი ხელისუფლება ნაციონალური მოძრაობა არაფრით არ ხახდებოდა, რვიანმა შევთავაზეთ, როგორც ერთ-ერთ შესაძლო ვერსიად, სწორედ გერმანული მოდელი. ამჟამად ჩვენ და ახლაც პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლობა შემოგთავაზა, რომ გერმანული მოდელი კვლავ გაგვეხსენებია. რესპუბლიკელებმა ვახტანგ ხმალაძემ დავამუშავეთ კანონ პროექტი და უკვე ინიცირებულია შევიტანეთ პარლამენტში სწორედ გერმანული მოდელი, რომელიც არ მოითხოვს 113 ხმას, ანუ კონსტიტუციურ ცვლილებას. საქართველოს კონსტიტუციაში შავი თეთრზე წერია: საქართველოს პარლამენტი შედგება პროპორციული სისტემით არჩეული 77 და მაჟორიტარული სისტემით არჩეული 73 პარლამენტის წევრისგან. ანუ თითოეულ ადამიანს, როგორც ამას გერმანიაში აკეთებენ, ამორჩევს, ექნება ორი ბიულეტენი: ერთი პარტიული სიით, მეორე საკუთარ მაჟორიტარულ ოლქში ასარჩევად. ერთ ამომრჩეველს შეუძლია და ბევრი ასე იქცევა, რომ ერთი პარტიას შემოხაზავს სიაში და შესაძლოა იგივე პარტიის და შესაძლოა სხვა პარტიის მიერ წარმოდგენილ კანდიდატს ხაზავს მაჟორიტარულ ოლქში. ასე რომ ბატონი ირაკლი კობახიძის გიმილის მომგვრელი საუბრები, რომ 150 არ უდრის 77 კოჩა, ეს კარგად გაუხსენებია. საერთოდ არ არის პოლიტიკური ცინიზმით არ ცუდად შესრულებული. კარგი რამ პოლიტიკაში, როცა ირაკლი კობახიძე კონსტიტუციის უცოდინრობას აბრალებს ვახტანგ ხვალაძეს, მთელს ქართულ არასამთავრობო სექტორს, ქართულ პოლიტიკურ პარტიებში იურისტებს და არაიურისტებს, რომლებიც სულიად შედაცმუნებული ვართ, რომ 77 სიით და 73 მაჟორიტარულ ოლქებში ეს ჩვენი კონსტიტუციის ფარგლებში ეტევა სრულად, მაგალითი გითხარით. ორ სხვადასხვა არჩევანს აკეთებს ამომრჩეველი, ორი ბიულეტენია. ირაკლი კობახიძე იქნება ჩვენი სტუმარი და ამ სიტუაციაში აუცილებლად დაუსვამთ. ბატონო, ის იქნება ჩვენი სტუმარი ირაკლი კობახიძე და აუცილებლად ვკითხავთ ამის შესახებ, მაგრამ მოდით პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებას დაუბრუნდეთ. პარლამენტის თავმჯდომარის პრეტენზიები დღეს, როდესაც თქვენ უკვე აღარ ხართ კოალიციის წევრები, დღეს, როდესაც ასე ცოტა დრო არის დარჩენილი არჩევნებამდე, ვისი მისამართით არის ეს პრეტენზიები? თქვენ გქონდათ ამდენი დრო
დრო ამ ცვლილებების განსახორციელებლად. თქვენ არ იყავით კოალიციის რიგითი წევრები, ბატონ დავით, მე ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც თქვენ თქვით, რომ კოალიციაში თუ პირველ ადგილზე არის ქართული ოცნება, მეორე ადგილზე არის რესპუბლიკური პარტია. პასუხისგებლობა ვერ მიღებულ ცვლილებებზე, უსამართლო საარჩევნო სისტემაზე თანაბრად არ ნაწილდება მათ შორის რესპუბლიკურ პარტიაზეც? და ბატონ დავით, აქ მინდა დავამატო, რომ მაშინ არ გვახსოვს დავით უსუფაშვილის ასეთი მკვეთრი განცხადებები, რომ თქვა 2016 წლის შემდგომ პერიოდიც არის ბუნდოვანი, 2016 წლის არჩევნებისთვის გვაქვს სისტემა, რომელზეც თავიდანვე ითქვა, რომ არის ერთჯერადი გამოყენებების, მაგრამ ყველაზე უარესი ვითარება ვიმიღეთ. მაშინ, როდესაც ახლოვდებოდა არჩევნების პერიოდი, მაგრამ რეალურად ვერ ტარდებოდა ცვლილებები, მაშინ რატომ არ იყო ასეთი მკვეთრი დავით უსუფაშვილი თავის განცხადებებში? იმიტომ რომ მაშინ იყავით კოალიციაში და არსებობდა ალბათობა, რომ სწორედ ამ კოალიციის ფორმატში გამოხვიდოდით არჩევნებზე? დაავთავრეთ კითხვები. დაავთავრეთ. კარგი, მაშინ ნუ შემაწყვეტინებთ. 10 რესპუბლიკელი არის საქართველოს პარლამენტში. 113 ხმა ჭირდება საკონსტიტუციო ცვლილებას. რომ დავინახეთ, რომ 10 რესპუბლიკელი და კიდე რამდენიმე ათეული ჩვენი პარტნიორი, ვისაც რეგიონულ პროპორციული სისტემა გვინდოდა პარლამენტში და დღესაც გვინდა, არ იყო საკმარისი, რომ 113 ხმამდე ავსულიყავით. შევთავაზეთ შარშან პაკეტი, რომ ახლა გავაუმჯობესოთ არსებული და ახლა ვერ მივიღოთ სამი მოსმენით ჩვენი 10 კაცის ინიციატივით, დავით უსუფაშვილის ინიციატივით, პირველ რიგში ახლა ვერ მივიღოთ ეს ცვლილებები. გავიდა 2015 წელი, გავიდა ისე, რომ ვერ მიიღო პარლამენტმა პირველი მოსმენითაც, ახლა ჯერ კიდევ კენჭი არ აქვს დაყარი. ვითარება ასეთი შეიქმნა. ჩვენ ვეცადეთ, რომ დაგვერწმუნებია ჩვენი პარტნიორები, პირველი მოსმენით მაინც თუ მივიღებთ 113 ხმას, ეს იქნება კარგი, მაგრამ ნახოთ ვითარება არის. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება რესპუბლიკელების მეორეობას და წილს ამ ხელისუფლებაში, საქართველოს პარტია არის, საქართველოს მთავრობა არის ორპარტიული. პირველად საქართველოს 25-წლიან ისტორიაში ერთი პარტია არის ქართული ოცნება, მეორე პარტია არის რესპუბლიკური პარტია. მათ ყავთ ბევრი მინისტრი, ჩვენ ყავთ სამი მინისტრი. გასაგებია, ორპარტიული მთავრობა არის ის, რომ ჩვენ ვემზადებით ევროზონაში, შენგენის ზონაში უვიზოთ მიმოსვლისთვის. ამაში რესპუბლიკური პარტიის სვლილიც არის. არ სულ უმნიშვნელო ის, რომ ევროატლანტიკური არჩევანი შეუქცევადია საქართველოში, ეს ქართველი ხალხის არჩევანია და თინახიდაშევის ერთწლიანი მინისტრობა ძალიან წაადგა ნატოსთან საქართველოს მიახლოებას. ლევან ბერძენიშვილის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეობა და დატო უსპაშვილის პარლამენტის თავმჯდომარეობა და საერთაშორისო კონტაქტები და ითხარით, რომ უმნიშვნელოვანესი ღონისძიება ტარდება მსოფლიოს ლიბერალური ინტერნაციონალის რესპუბლიკური პარტიის მასპინძლობით და ხათუნასამნიძე პარტიის თავმჯდომარე იქარი და ბევრი სხვა. ეს არის ჩვენი წვლილი აბაში. ამიტომ გერმანულ მოდელს დაუბრუნდეთ. ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, ძალიან კარგია, რომ შევძელით და ძალიან იმედი მაქვს, რომ მაქსიმალურად მობილიზებული იქნება ყველა ჩვენი პარტნიორი პარტია, ფრაქცია ამ კონკრეტულ საკითხში, რათა ქართულ ოცნებას არ მივცეთ შესაძლებლობა ცოტა ხმებით მოიპოვოს ბევრი მანდატი. ახლა ამის შანსი არის. კი ბატონო, მადლობა ბატონო დავით. მადლობა ბატონო დავით. დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი.